ახალიამბები-ტელეკომპანიაკავკასია, პროგრამა ჰოროსკოპი, მეტალწამყვანი მიხეილ ცაგარელი და ჩვენი დღევანდელი რუბრიკა, სადაც ჩვენ ვსაუბრობთ რასაკვირველია ყველაზე აქტუალურ თემაზე, იმიტომ რომ ამას ეს დავანონსეთ ჩვენ წინ და წინ, რომ ეს თემა გვექნებოდა დღეს და მე მგონი ეს თემა ყველაზე აქტუალურია, კორონავირუსი და მისი ასე ვთქვათ ეზოთერულ ასტროლოგიური პრინციპები და როსკოლა ბიოლოგიური ასე ვთქვათ მიზეზებიც ამაზე ვისაუბრებთ. მე შემოგთავაზებთ ამჯერად ახლა გასაგებია რომ მთელი სატელევიზიო სივრცე მედია საშუალებები ავრცელებენ ახლა უამრავ ინფორმაციას ამ შესახებ და ეს არის ძირითადი თემა ყველგან, მაგრამ მე მინდა ჩემისებრი ხედვა შემოგთავაზოთ, როგორ უყურებ მე, როგორც ეზოთერიკოსი, როგორც ასტროლოგი ამ მოვლენას და როგორ ხედავ მის განვითარებაში შემდგომ. აი ამის ირგვლივ მინდა გესაუბროთ. უბრალოდ ახლა ერთი და ყველაზე მთავარი კითხვა, რომელსაც ახლა მე ვისმე ყველგან, გადავრჩებით თუ არა. გადავრჩებით, შემოგარგებო, ამას გეუბნებით პირველ რიგში. რომ ამოისურთქოთ, გადავრჩებით, არ დაიძაბოთ ზედმეტად, უბრალოდ მე მინდა გთხოვოთ, რომ ყურადღებით მომისმინოთ, რატო? იმიტომ რომ ეს თემა, რომელსაც უნდა შესაბამისი ცოტა განწყობა, ალბათ შემზადება და ასე შემდგომ, ამის საშუალება ჩვენ სათავადო არ აქვს, ამიტომ ყველამ შეიძლება სწორად ვერ გაიგოს, ან ვერ მიიღოს ის, რასაც მე ვიტყვი, მაგრამ ზოგიერთი ყოველ შემთხვევაში იმედია, რომ სწორად გაიგებს და მიიღებს თუ რა ხდება ახლა და რომ კორონავირუსი ეს არ არის ჩვეულებრივი ვირუსის ელემენტი და მე ვეცდები რომ ჯერ წმინდა, მოდით ესე ვთქვათ, ბიოლოგიური კუთხით წარმოგიდგინოთ რა ხდება და იმ ინფორმაციიდან გამომდა რაც მე ვიცი და მე ახლა თან გელაპარაკებით როგორც ბიოქიმია ჩემი ძირითადი სპეციალობა, როგორც ბიოქიმიკოსი, ბიოლოგი, რომელსაც ჰქონდა თავის დროზე ურთიერთობა ჩვენს ვირუსებთან, ლაბორატორიებში მუშაობდა ამ თემებზე, თავის დროზე მიკრობიოლოგიას ის მიმუშავია და აქედან გამომდინარე გეტყვი წმინდა ბიოლოგიურ ნაწილს ჩემი ხედვისა ამ პროცესების თუმცა კორონავირუსთან არის დაკავშირებული და მე უკვე გეტყვით წმინდა ეზოთერულ ასტროლოგიურ ხედვას ჩემისა ყოველივე ამასთან რაც ახლა ხდება. მე არ მინდა რომ ესე იგი გითხრათ რომ გინდა თუ არა ეს არის აქსიომა და ეს არის ერთადერთი ჭეშმარიტება, უდაოდ არა. ეს უბრალოდ ჩემი ხედვა და ჩემი ვერსია, ამიტომ ზოგი მიიღებს მას და ზოგი ვერ მიიღებს. და ყველა თავისუფალი არჩევანში თავისთავად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ამ გადმოსახედიდანაც მინდა დაგანახოთ თუ რა პროცესებია ხო და რატო ამ მნიშვნელოვანია. ეს ყოფილიყო ჩვეულებრივი ქათმის გრიპი ან ყურის გრიპი, ამაზე მე არც წინა წლებში არ მისაუბრე, არც ახლა არ დავაპირებდი ამაზე საუბარს, მაგრამ ეს პროცესი უკვე ცოტა სხვა პროცესია, ამიტომ ითხოვს იგივე ყურადღებას და რატო ყველასგან. დავიწყოთ ბიოლოგიური არსიდან კორონავირუსისა, იმ ინფორმაციიდან გამომდინარე, რაც მე ვიცი, რაც ყველა თქვენ მოგეხსენებათ, რომ ყველა წამყვან ქვეყანას აქვს თავისი სპეციალური ლაბორატორიები, სადაც აუცილებლად არის მუშაობა, რომელიც უკავშირდება ბიოლოგიურ იარაღის დამზადებას. ბიოლოგიური იარაღის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის მათ შორის მომწავლელი ნაერთები და ასევე ვირუსები. და ეს აქვს ყველა წამყვან ქვეყანას, შეერთებულ შტატებს, გერმანიას, საფრანგეთს, ასე შემდგომ და ჩინეთის, რაც უკვე მუშაობს, როგორც ერთ-ერთი დიდი სახელმწიფო დღეს. ამაზე აქვს სპეციალური ლაბორატორია ქალაქ უხანში, მოგეხსენებათ, მდებარეობს იგი და ამ ლაბორატორიაში იყო ცდები სხვადასხვა შორის ცხოველებზე, ქვეწარმავლებზე და აქედან გამომდინარე ის რაც მათ გააკეთეს, მე მხოლოდ ჯერ ბიოლოგიურ თემაზე ვსაუბრობ, რატომ მოხდა ეს, ამაზე შემდგომ ეზოთერული კუთხით დაგიხასიათებთ ამას. წმინდა ბიოლოგიური კუთხით, ესე იგი რა მოხდა? მათ აღმოაჩინეს, რომ ღამურა იყო ის ცხოველი, რომელიც ყველაზე მეტად მიესადაგებოდა იმ ახალ მათ მიერ გაკეთებულ და სხვა შორის როგორც ამბობენ არის ეს ფრანგებთან ერთად მათი ნამუშევარი გაკეთებული და ეს არის გამოყვანილი ახალი ეს კორონავირუსი, რომელიც შედგება 50 შტამისაგან. ანუ ჩათვალეთ, რომ კორონავირუსი არის 50 სხვადასხვა გრიპი გაერთიანებული ერთად. აი ეს არის მიზეზი იმისა, რომ დღესდღეობით ძალიან უჭირთ ვაქცინის, ასე ვთქვათ, მოპოვება, იმიტომ რომ მოგხსენებათ, ყველა სხვა გრიპთან დაკავშირებით ძალიან მალე შედგა ვაქცინის, ასე ვთქვათ, შექმნა და ამის გამოსწორება. ხა რასაკვირველია, თითო ვინც ამაზე მუშაობდა, იმათ ანტიდოტი აუცილებლად ექნებათ. იგივე ლაბორატორიას, რომელიც მუშაობდა ჩინეთში ამაზე, რასაკვირველია, აუცილებლად აქვთ ანტიდოტი, რითიც მათ შეეძლოთ მომენტალურად გაეჩერებინან ეს, მაგრამ ამას არ აკეთებენ, იმიტომ რომ ესეც მათი ნოუ-ჰაუა, მათი საიდუმლოა და ამ ანტიდოტს ისინი არ ახმაურებენ. ამიტომ ამას მოყვარს ყველა მსხვერპლი და ამას მოყვარს ყველა ბევრი დროის დაკარგვა და მოყვება კიდე, იმიტომ რომ
სანამ ვაქცინას იპოვიან, იმ ვაქცინას რომელიც ყველაზე კარგად იმუშავებს და აქ მომენტალურად შეაჩერებს, ამ დაავადებას კიდე კარგი დრო გავა, მოდით ესე ვთქვათ. ყოველ შემთხვევაში სირთულე იმაშია, რომ 50 გრიპი, 50 სხვადასხვა შტამი არის შეერთებული. ნაზავია, ამისა და აღმოჩნდა, რომ ყველაზე კარგად აი ამ ნაზავს სწორედ ღამურა იტანს. ანუ იგი გადამტანი ხდება, მაგრამ ამისგან არ კვდება. ბევრი სხვა ცხოველი დაეხოცა სხვათა შორის. და ღამურა იტანს და თან გადამტანია. ანუ ყოველ შემთხვევაში აი ამ პროცესში იყვნენ ისინი, როდესაც მოხდა ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა. რასთან არის დაკავშირებული იმასთან, რომ ერთ-ერთი ღამურა ან გაუშვეს, ან გაუფრინდათ. ეხლა აქ ვერ გეტყვით ნამდვილად რა იყო ამის მიზეზი და ვინ გააკეთა. ეს არის გამორიცხული შეიძლება ეს ამერიკელების ხელით იყო, ფრანგების ხელით, და შეიძლება ჩინელების ხელით იყო სპეციალურად გაკეთებული, შეიძლება შემთხვევით მოხდა და გაუფრინდათ, ესეც არ არის გამორიცხული ყოველ შემთხვევაში აქ ვერსიები, ამიტომ ზუსტ პასუხს ამაზე ვერ გეტყვით. რატომ მოხდა იგი ლაბორატორიის მიღმა, მაგრამ ფაქტია მოხდა და ამის შედეგად კიდე გვაქვს ვერსიები ამასთან დაკავშირებით ის ღამურა ორი ვარიანტია. ან დაიჭირა რომელიღაცა იქ მცხოვრებმა და მიიყვანა შემდგომ დიდი ბაზრობა აქვს ქალაქ უხანში ფრინველების და ცხოველების და იქ მიიყვანა და იქიდან დაიწყო გავრცელება კორონავირუსმა ან შეიძლება შეჭამეს, იმიტომ რომ ერთ-ერთ დელიკატესად ითვლება ღამურა ჩინეთში და ნუ აქედან დაიწყო დაუშვათ გავრცელება. ნუ პრინციპში არ აქვს მნიშვნელობა, ხა კონკრეტულ დეტალებს აქ როგორ გავცედა, პრინციპი იყო აი ესეთი, რომ აქედან დაიწყო ეს ყველაფერი. ანტიდოტი ჰქონდათ, ვიმეორებდა შეუძლია შეეძლოთ მომენტალურად გაეჩერებინათ, მაგრამ ნუ მაშინ სხვები გაიგებდნენ ანტიდოტს და ეს არ აწყობდა რასაკვირველია მათ სამხედრო გასაინდომლებელ სტრუქტურებს და ლაბორატორიებს, ამიტომ ის არ გამოაჩინეს და ამიტომ ახლა მეცნიერებს უხდებათ თავიჭკლეთ იმაზე, თუ აი სანამ მიაგნებენ ანტიდოტს და ამ ვაქცინას, საკმაოდ ბევრი დრო და საკმაოდ ბევრი ხალხი დაეხოცება. სამწუხაროდ ესე აწყობილია ეს ქვეყანა, ჩვენი მატერიალური სამყარო, აქ ხალხი ნაკლებად აღელვებს და ინტერესებს ხა ეს თავისი ინტერესები მხოლოდ, ამიტომაც არაჩენენ ამ ანტიდოტს. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს გავრცელდა და რა პრინციპი აქვს ესე იგი ამ კორონავირუსს, მოდით ასე ვთქვათ, რომ რატო არა ზოგიერთ შემთხვევაში იგი თავდება ძალიან ცუდად, ზოგიერთ შემთხვევაში შედარებით სუბუქად გადის. ეს არის დამოკიდებული იმაზე, სად ხდება იგი. თუ იგი მოხდა ნაწლავთა ფლორაში, აი აქ შედარებით სუბუქად მიმდინარეობს იგი. თუ ის მოხდა ფილტვებში, აი აქ უკვე შეიძლება დამძიმედ წარიმართოს და აი სწორედ ლეტალური შემთხვევები ამ შემთხვევაში გვაქვს ყველაზე მეტად, როცა იგი ხდება სწორედ ფილტვების ზონაში. და აი სწორედ აქედან გამომდინარე, აქ არის კიდე ესეთი მაგ ექიმების მიერ აღწერილი ინფორმაცია, რომ თქვენ იცით და ხა ესეც თავის დროზე ჩვენ მეც ვისწავლე და ნახე კიდე როგორც ხდება ეს ყველა ვირუსს აქვს მუტაციის, ანუ გარდაქმნის უნარი და ძალიან სწრაფად ხდება მისი მუტირება, მე დაგითხრათ. ამიტომ ის ვირუსი, რომელიც თავიდან შეიქმნა და ჩინეთში გავრცელდა, მან მოახდინა მუტირება. და ანუ შეიცვალა თავისი ფორმა, ნუ შეიძლება ესე ვთქვათ, რომ აი ადამიანი იყო, კი ბატონო თქვენ მას იცნობთ, მაგრამ უცებ მან დაუშვათ დაიხურა ქუდი, ჩაიცვა იქ პალტო და შემდგომ, ანუ იგივეა, ოღონდ შეიცვალა იერსახე, ხო? აი ასეა და აქაც მუტირების უნარი აქვს და იერსახესაც იცვლის და ცოტა თავის თვისებებსაც იცვლის, ეს ტრადიციულად ვირუსის დამახასიათებელი თვისება, აი ეს მუტირება უფრო მძიმე გამოდგა ირანში და განსაკუთრებით იტალიაში. ნუ ჯერ იტალიელებმა დააგვიანეს პრევენციის ომის მიღება და ტაშპანდურში იყვნენ გართული საკმაოდ დიდხანს და ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რატო ეგ ესე მძიმე ფორმით ეს ყველაფერი დაგვიანებული იყო. მათი პრევენციული ზომები და მეორე აი ის რომ აი მუტირება მოახდინა, გაცილებით უფრო აგრესიული გახდა ეს ვირუსი. და ამიტომ იტალიაში განსაკუთრებულად ეს აგრესიული ფორმა, რომელიც სწორედ ფილტვის ფორმაა, აი იტალიაში ჩანს პირველ რიგში თავს. ამიტომ ეს არის წმინდა ესე ბიოლოგიური კუთხით რასაკვირველია ამასთან დაკავშირებით ხარ შეიძლება ამას ეშველოს და უნდა ეშველოს თავისთავად პრევენციით პირველ რიგში, რაც აუცილებელია ხელების დაბანა დაუშვათ და შემდგომ ეს ხოჩეს მამაკაცებსაც ურჩიე, მანდილოსნებსაც ურჩიე, რომ აი სადღაც ამ ზონაში დაახლოებით ამ ზონებში პარფიუმერია გამოიყენონ აუცილებლად წაისვით, იმიტომ რომ სპირტია შეგნით მაგახსენებად და ეს სპირტი იცავს გარკვეულწილად აი ამ ზონებს, ხვირის ქვედა ზონას, ასევე ტუჩების ირგვლივ ზონას, რომ აქედან არ მოხდეს შეღწევა პირველ რიგში, ამიტომ კარგი იქნება ესეთი რამ. ამპაპური მეთოდები, როგორც არის ნიორი, ასევე დავშედავრო ცოტათი არაყი და შემდგომ ნამდვილად არ იქნება ცუდი, ესეც ერთ-ერთი დამცავი საშუალება ამ შემთხვევაში და გამოყენება ამისაც შეიძლება სახლში მით უმეტეს როცა გაქვთ ამის საშუალება, ნუ პირბადეები თავისთავად ხელის ხშირად დაბანა და ასე შემდგომ თავისთავად ის პრევენციები, რაც ცნობილია და ვიცი და კარგი იქნება სხვა შორის ამაც მანქანაში მიდევს ესეთი სპეციალური ესეთი
გენეტიკური ხსნარებია, რომელსაც დრო და დრო გადაიბათ ასევე ხელს, დაუშვათ იქ მანქანის საჭეს და შემდგომ ყველაფერს გადაუსვით ეს, რომ იყოს გარკვეულწილად მაინც დაცული ეს თქვენი მანქანა და თქვენი ხელი და ტანი აი ამ დაუშვათ ადგილებისაგან ამ ვირუსული შესაძლებლობებით, იმიტომ რომ ვირუსი ეს კორონავირუსი არის განსაკუთრებით მდგრადი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ იგი ძალიან დიდ ხანს ძლებს 12-დან 24 საათამდე ძლებს, მათ შორის აი მაგალითად რომ მოხდეს ლითონზე, რომ მოხდეს პლასმაზე, რომ მოხდეს ხის ზედაპირზე, საკმაოდ დიდ ხანს ძლებს. რაც შეეხება ახლა ტემპერატურას, აქ იყო საუბარი, რომ აი მაღალ ტემპერატურაზე კვდება და შემდგომ მე მინდა ერთი რამ ვითხრათ ამასთან დაკავშირებით, რაც მე ვიცი. დავისდავად, რომ აქ მთავარია ტემპერატურა რო კონდეს 25-26 და ზევით. ოღონდ ეს რა შემთხვევაში თავიდან აი მაგალითად რომ მას უჭირს აი ამ ტემპერატურაზე ქმედება მისი სუსტება, ნაკლებად აქტიური ხდება. ამიტომ ამ მომენტში შემოსვლა ორგანიზმში მას უჭირს ამ ტემპერატურას. მაგრამ თუ თქვენ დაუშვათ იგივე იტალიაში ბრძანდებოდით და იქ მოხდა შემოსვლა ამ ვირუსის და მერე ჩამოყოლით საქართველოში და აქ ათბობთ ტემპერატურას 26 გრადუსამდე თუნდაც სახლში, ეს უკვე არ გიშველით. ეს უკვე შიგნით არის, იმას უკვე ვერ შეასუსტებთ. აი საუბარია მაღალი ტემპერატურა კარგია მაშინ, სანამ ეს ვირუსი შეგეღრებათ. აი აქ უფრო მეტად ნაკლებად სუსტია ეს და ნაკლებად აქტიურია. აი ამ კუთხით მაღალი ტემპერატურა კი გშველის, ოღონდ სანამ შემოვა. აი იქამდე ესეც გავითვალისწინოთ. ეს ბიოლოგიური ასე ვთქვათ ფაქტორი რა იყო, რა მოხდა, როგორ შემოვიდა იგი და როგორ გავრცელდა. ეხლა კიდევ ერთხელ მეორე ვის ინტერესებში იყო ეს ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ შეიძლება შემთხვევით მოხდა და გაუფრინდეთ ეს გამორა, შეიძლება სპეციალურად იყო გაშვებული, იმიტომ რომ ტესტავენ გარკვეულწილად ადამიანებს, ტესტავენ ქვეყნებს, რა იქნება, როგორ იქნება და ასე შემდგომ. ტესტავენ ქვეყნების ეკონომიკას, ვიღაცა შეიძლება მოთმობა უნდა ვიღაცის ეკონომიკაზე, ან ფულის გათეთრება 1000, ყველა ვარიანტი შეიძლება ვიფიქროთ აქ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ადამიანი ყველაფერზე წამსვლელია და არაერთხელ დამტკიცდა ეს კაცობრიობის ისტორიაში საკუთარი ასე ვთქვათ ინტერესებისათვის და ამიტომ გამორიცხული ამ ხრივ არაფერი არ არის. ვერავის ვერ დავაბრალებ, ვერც ამერიკელებს, ვერც ფრანგებს, ვერც ჩინელებს, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ვერც გამორიცხავ, რომ შეიძლება ეს ვიღაცის ინტერესებში შედის. რომელსაც სულ არ აღებლებთ ამდენი 1000 ადამიანის დახოცვა. იმათვის სხვა ინტერესებია, მithumetes ეს არის უამრავი მასონური ჯგუფები და ეს ვიღაცა რა, მაგრამ ნუ აი რა შეაწყობთ, როგორ აწყობთ და რას სინჯავენ ამით, ეს უკვე ხალხია ჩვენ არ ვიცით, შეგვიძლია მხოლოდ რაღაც ვარაუდები გამოვაქვეყნოთ ამასთან დაკავშირებით. ბიოლოგიური არსი ამ პრინციპისა აი ესეთია. ეხლა რა შეეხება ეზოთერულ ოკულტურ და ასტროლოგიურ მხარეს, როგორ ხედავ მე ამას და რისი მანიშნებელია ყოველთვის რაც ეხლა მოხდა. ხო, სხვა ჩვენს ერთი დეტალი კიდე არ დამავიწყდეს. 5G სისტემა გახდა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელსაც უნდა მიექცეს ასევე ყურადღება. მოგხსენება თქვენ ტესტები დაიწყო 5G-ის სიხშირესთან დაკავშირებით, რომელიც დააჩქარებს და სხვა დონეს მისცემს კომპიუტერულ ტექნოლოგიებს და გახსოვთ თქვენ იყო ამასთან დაკავშირებული გარკვეული პროტესტები, როცა მათი ტესტირება მოეწყო მათ შორის ევროპაში და ბერმა მაშინ ვერ გაიგო, იმიტომ მე მახსოვს იყო საუბრები ესეთი, რომ აი რა უნდათ შვენიერია, ესე გაცლებით უკეთესი იქნება ტექნიკის მუშაობა, უფრო მაღალი იქნება ხარისხი ჩვენებისა და ასე შემდგომ. და მაშინ ვერ გაიგო ბერმა რატო აპროტესტებდნენ, რას აპროტესტებდნენ იქ ადამიანები. აი, ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ მოგეხსენებათ 5G ეს არის კი ერთის მხრივ ძალიან კარგია, იმისთვის რომ თქვენ გამოიყენოთ კომპიუტერში და ტელევიზიებიც გადავა ამ ფორმატზე და შემდგომ კი ხარისხი უფრო მაღალია, ეს უდაოა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ 60 გიგაჰერცს შეიცავს სიხშირე 5G-სა. და ეს ძალიან სერიოზული ამბავია ბიოლოგიური კუთხით მინდა აგიხსნათ რას ნიშნავს. როცა ეს აფრქვევს ამხელა რაოდენობის ასე ვთქვათ სიხშირეს, ხდება რა? ძალიან უჭირს, მოდით ვთქვათ ასე, ჰემოგლობინის მიღება ორგანიზმს ამ დროს, ანუ ხდება ესეთი პროცესი თითოეულ უჯრედში, ადამიანში და საერთოდ ჰაერის ზონაშიც კი ეს პროცესი ხდება, მაგრამ პირველ რიგში ბიოლოგიურ ორგანიზმს ეხება, რასაკვირველია. ანუ ამ შემთხვევაში ხდება ჟანგბადის დაშლის პროცესი მიმდინარეობს უფრო აქტიურად და აქედან გამომდინარე სათანადო ჟანგბადის რაოდენობა ვერ შედის ადამიანში, ამიტომ ის ჟანგბადის ნაკლებობის წინაშე დგება. ანუ ჰემოგლობინში არ შედის ჟანგბადი. შემოკარგებოდა ეს ბიოლოგიური კუთხით რომ აღნიშნოთ ჟანგბადის უკმარისობა ნიშნავს რას? სუნთქვის უკმარისობას. ამიტომ აქ ყველაზე მეტად ეს ადამიანებს მე უჭირთ სუნთქვა. მეტრო უკმარისობას გზნობენ ამ ასე ვთქვათ სასუნთქის სისტემის. აი პირველი რასაც აკეთებს 5G, აი როგორც გამოიკვლიეს ახლა სწორედ აი ეს პროცესი ეს მისი მაღალი ასე ვთქვათ რაოდენობა სიხშირისა ამზე გავლენას ახდენს
ორგანიზმზე და აქედან გამომდინარე იწვევს ნაკლებობას აუცილებელი ჟანგბადისა. და სხვა შორის მინდა გითხრათ რომ ქალაქ უხანში ერთი თვით ადრე სანამ ეს დაიწყებოდა ეს პროცესი კორონავირუსისა დაიდგა 12 თუ არ ვწდები სადგური სადაც იყო ტესტური სამუშაოები ჩატარებული ამ 5 ჯის გავრცელებაზე და აქედან გამომდინარე რასაკვირველია როცა ჟანგბადის სათანადოდ არ მიეწოდება ადამიანს ხდება რა მისი ორგანიზმის იმუნიტეტის დაქვეითება აი სწორედ ამასთან დაკავშირებით მუშაობენ მეცნიერები, მინდა გითხრათ, ეს ძალიან აქტუალური პრობლემა გახდა. და რა აღმოაჩინეს, რომ ზუსტად იმ ქვეყნებში, სადაც ტესტირება ხდებოდა 5G-ს და ეს იყო ჩრდილო ნაწილი იტალიისა, ეს იყო ირანი და კიდევ რამდენიმე წამყვანი ქვეყანა მსოფლიოში, მათ შორის შეერთებულ შტატებში ზუსტად სადაც გაჩნდა, აი იმ ზონებში იყო ტესტირება და იქ იყო დადგმული სწორედ აი ეს მათი სპეციალური გადამცემის სადგურები, აი ზუსტად იქ არის ყველაზე დიდი რაოდენობით დღესდღეობით კორონავირუსი. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ საქართველოს გადარჩება. რატო? თუნდაც იმიტომ, რომ ჩვენ 5G სისტემა არ აქვს ჯერჯერობით და ტესტირება რეალურად არ ხდებოდა. ამიტომ ჩვენ ისე არ მოგვედება და ისე არ დაგვაზარალებს, როგორც იგივე იტალიას, როგორც საფრანგეთს და ასე შემდგომ. ამ ქვეყნებს, იმიტომ რომ იქაც კი იმ ქვეყნებშიც კი ზუსტად იქ ეხლა ერკვევა ეს ამბავი, სადაც 5G სისტემის ტესტირება მოხდა და აი გადამცემი სადგურები დადგა ამ ტესტირებისთვის, აი იქ არის ყველაზე დიდი რაოდენობა სწორედ კორონავირუსისა. და იქ არის სწორედ ეს ყველაზე დიდი რაოდენობის სიკვდილიანობა. ეხლა ცხადია, ამაზე ახლა მიდის სერიოზული ბჭობა, მუშაობა და ამაზე არაერთხელ ისაუბრებენ კიდე მათ შორის მეცნიერები, რომ 5G-ს აქვს ეს ბეტა დადებითი ფაქტორი, რომ ხარისხი, გადაცემისა ხარისხი იგივე დაუშვათ ტექნოლოგიური განვითარების და მატულობს, მაგრამ ამან თუ ახლა იმუნიტეტი დასცა ასეთ დონეზე ორგანიზმის ადამიანსა და გამოიწვია ჰაერის უკმარისობა და ასეთი ვირუსები შეიქმნა და მათ გავრცელება შეუწყო ხელი რასაკვირველი ხა ვირუსები ყოველთვის იქნებოდა სხვადასხვა ლაბორატორიებში და კიდე კაცმარცის და შეიქმნება. მაგრამ ეს უკვე რასაკვირველია საგანგებო ვითარება და ამაზე ახლა მიდის ძალიან სერიოზული ბჭობა, მათ შორის უცხოეთში ამ 5G სისტემის დანერგვასთან დაკავშირებით ითვლება, რომ ერთ-ერთი გამოწვევი მიზეზი, რომელიც ხელს უწყობს ამ კორონავირუსის აი ესეთ მაღალ სიკვდილიანობას, არის 5G სისტემები და ის ადგილები, სადაც ისინი არიან განლაგებულნი. ეს ერთი. ეხლა უკვე მოდით გადავიდეთ წმინდა ეზოთერულ ოკულტურ და ასტროლოგიურ კომპონენტებზე, როდის დაიწყო ეს პროცესი. დაიწყოთ აქედან, ჩინელებმა როდის გამოსცადეს, როდის შექმნეს ეს შტამი და როდის მოხდა ეს გაფრენა ღამურისა და შემდგომ ამის დაკარგვა ეს ყველაფერი მოხდა შემოკარგებო მზის და მთვარის დაბნელებებს შორის. ანუ გახსოვთ თქვენ ალბათ, როცა წინა წლის დაასასრული იყო 25 დეკემბერს იყო მზის დაბნელება, 10 იანვარს მთვარის დაბნელება და აი მათ შორის მოხდა ზუსტად ეს პროცესი. ანუ პირველი ასტროლოგიური მოვლენა მზე და მთვარე და მათ შორის დაბნელება ყოველთვის არის მძიმე უმძიმესი პერიოდი. აი ამ დროს ყველა სახის ნეგატიური ტენდენციები ყველაზე მეტად იჩენენ თავს. და აქედან გამომდინარე, ესე იგი ჩაიდო აქ უკვე პირველი ნეგატიური, ეს თქვა ენერგია და მოიხსენებათ. ეს მინდა გითხრათ, რომ აი ვირუსთან მუშაობის დროს მე ახლა მახსოვს კარგად ლაბორატორიაში მუშაობის დროს დაახლოებით 10 მეტრში იყო ლაბორატორიაში იმ ადგილიდან, სადაც მუშაობდით, კარები შემოსასვლელი. აი როგორც კი ვინმე შემოვიდოდა, მე ძალიან კარგად ხედავდი მიკროსკოპში ვირუსის მოძრაობას. ის მომენტალურად გზნობდა. ანუ ენერგია, რომელიც შემოდის, გადის, ის გზნობს და ამის დამხეს სხვადასხვა რეაქციები ქონდა. და ძალიან საინტერესო იყო ეს ტესტური მუშაობა ვირუსებთან, იმიტომ რომ აღმოჩნდა რა, რომ ვირუსი ყველაზე კარგად მიდის იმ ადგილზე, სადაც არის უარყოფითი ენერგია. და ამიტომ შიში ეს არის მთავარი სინდრომი, რომელიც ახლა ჩვენ არ უნდა დაგვეუფლოს, ყველას მინდა ვთხოვ მოსახლეობას, რომ ამ ყურიყოთ ყურადღებით. გასაგებია რომ თქვენ კიდათ მოიმარაგოთ და უშოთ რაღაცებით რომ ამ თავრობის არ გჯერათ და ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ არ გინდათ აქ გადაჭარბება. არ გინდათ ეს შიშის სინდრომის გამო ამაზე გადასვლა, იმიტომ რომ ვიმეორებ კოლექტიური შიში თუ დაისადგურებს საქართველოში, აი ვირუსი სწორედ მაშინ მოვა ჩვენთან. აუცილებლად მოვა. იმიტომ რომ ის კარგად გზნობს ენერგიას, უარყოფით ენერგიას ამ შემთხვევაში შიშისა და აი სწორედ იქ მიდის პირველ რიგში. იმის გარდა რაც ჩვენ თქვით 5G და შემდგომ ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი არის მისთვის შიშის კოლექტიური ენერგია ამ ადგილისა. და ამიტომ ძალიან ყურადღებით ვიყოთ, არავითარი შიში, პირიქით ურთიერთთანადგომა, მაქსიმალური სიყვარული, პოზიტიური განწყობა და პრევენცია, რაც აუცილებელია რომ უნდა გავაკეთოთ. აი ეს ყველაფერი გავაკეთოთ, ვიყოთ ორგანიზებულები და ყოველგვარი ზედმეტ შიშის გარეშე. მაშინ მე გავწევთ გარანტიას შიშის გარეშე თუ ვიქენით, ეს ადვილად ეს ვირუსი ვერ მოიკიდებს ხელს. შიში ყველაზე მეტად იზრდავს მას, ეს მისი საკვებია გახსოვდეთ. ენერგეტიკულად იგი იკვებება შიშის ენერგიით.
და შემდგომ ახლა ეზოთერული კუთხით. პირველ ესე იგი მოხდა ამის შემოყალიბება მზის და მთვარის დაბნელებების დღეს, რაც ნიშნავს იმას, რომ ხშირად მეკითხებიან როდემდე გასტანს. ტრადიციულად ასტროლოგია კლასიკური გვასწავლის ასე, თუ რაღაცა პროცესი იწყება, ადამიანთვისაც უარყოფითი პროცესია და უშუალოდ მზის და მთვარის დაბნელებებს შორის, ის აუცილებლად გაგრძელდება შემდგომ მზის და მთვარის დაბნელებამდე. შემდგომი მზის და მთვარის დაბნელება ჩვენ გვაქვს ივნისში. ამიტომ ივნისის ბოლომდე თითქმის ეს გრიპი იარსებებს და შეუქმნის ყველა პრობლემებს ადამიანებს, მაგრამ აი აპრილის ბოლოდან, ეხლა ჩვენ უკვე აპრილის ბოლოდან ის დაიწყებს რადიკალურად შესუსტებას. ამიტომ აქედან გამომდინარე, მე მინდა გითხრათ, რომ ეს შესუსტების პროცესი იქნება, მაგრამ აი შემდეგ კვირას მინდა ცოტა ყურადღებით ვიყოთ, მათ შორის საექიმო ბრიგადებს თხოვ, ადამიანებს თხოვ, იმიტომ რომ შემდეგი კვირა ცოტა უფრო დაძაბულია ვიდრე ეს კვირა, იმიტომ რომ აქ ჩვენ გვაქვს ახალმთვარეობა სამშაბათს და ახალმთვარეობაზე იცის ხოლმე ყველა სახის ვირუსულმა და სხვადასხვა სახის ინფექციებმა ისევ ასე ვთქვათ ამოტივტივება და გააქტიურება, ამიტომ შემდეგ კვირაში შესაძლებელია რომ ეს ვირუსი ისევ გააქტიურდეს. იმის შემდეგ კვირაში შედარებით დასტაბილურდება და აი მერე უკვე დაახლოებით 6-7 აპრილიდან ჩვენ გვექნება ეს ხოჭოს ამაზე რატომაც გავრცელდა გაუგებარი წარმოადგენელი ისტერია. არ ვიცი ვინ გამოაქვეყნა, მაგრამ სადღაც Facebook-ში და შემდგომ როგორც მითხრეს, რომ მე გამოაცხადე, რომ იქნება არნახულად უმძიმესი და ძალიან ისეთი დამანგრეველი აპრილის თვე. არა, შემოკარგებო, ესეთი არაფერი არ მithქოს, მე რას ვთქვი, ახლა გაგიმეორებთ ამას. უყუროთ, ვიღაცა აფეთიშებს, აბუქებს და ამას მოყვება კიდე რაღაც სხვა დამატებითი ინფორმაციები. კონკრეტულად რა აღნიშნე მე თავის დროზე, მაგათი გეოპალიტას TV-ში, აღნიშნე რომ აი 7 აპრილიდან პერიოდი რომ ეს გასტანს დაახლოებით 24-25 აპრილამდე პერიოდი არის შედარებით რთული, იმიტომ რომ დედამიწა გადადის უარყოფით ენერგოველში. ეს გამოიწვევს მეტად იგივე დაუშვათ ვირუსული ინფექციების გააქტიურებას. ეს არის პერიოდი, როდესაც მოდით ესე ვთქვათ, მზე იქნება ვერძის ზოდიაქოს ნიშანში, ანუ ყველაზე აგრესიულ ნიშანში და იქ მას დახვდება შავი მთვარე. ეს კიდევ მეტად ამძაფრებს ამ ტენდენციებს ასტროლოგიური კუთხით და ამან შეიძლება გამოიწვიოს კიდევ მეტი გააქტიურება. აი, იმაშია რომ პიკი ამ ვირუსული სწორედ იქნება ამ პერიოდში. მომავალ კვირასაც ცოტა გააქტიურდება, მაგრამ ძირითადი პიკი არის სწორედ აი აქ მოსაოდნელი სადღაც დაახლოებით 6-7 აპრილიდან დაახლოებით მაქსიმუმ 24-25 აპრილამდე. აი აქ ფიქრობ რომ აი ეს გადაივლის ეს ზონა, მაგრამ საქართველოს კიდევ ხოლმე ისეთი რამ არ ემუქრება როგორც ეს იტალიაში და ევროპაში. შედარებით სუბუქად გავივლით ჩვენ ამას, მაგრამ მაინც გარკვეული პრობლემები გვექნება. უდაოდ და მოიმატებს ეს ინფიცირების ტენდენცია და შემდგომ. ამიტომ დაახლოებით უკვე 25 აპრილიდან დაიწყებს ის რადიკალურად კლებას. ანუ ეს ვირუსი თავის ძალას კარგავს აქ უკვე. ამიტომ შესაბამისად უკვე უკეთესობისკენ წავალთ აპრილის ბოლოდან, მაგრამ მთლიანობაში ის დასრულდება არა მარტო ჩვენთან, არამედ საერთო დონეზე უკვე ივნისის ბოლოს. აი ესეთი გვაქვს ესეთი პროგნოზი ამ ვირუსთან დაკავშირებული, ასტროლოგიური და ახლა ისევ ეზოთერიკას დავაბრუნდები. ესე იგი პირველი რაც მოხდა, ესე იგი რაც მოხდა ცუდი ის რომ მზის და მთვარის დაბნელებებს შორის მოხდა ეს პროცესი და ამან გაამძაფრა სკოლე ამ ძალა ვირუსისა და ეს პროცესები უფრო გაამძაფრდა. ეს ერთი. მეორე, ჩინელებმა იმის გარდა რომ 5G იყო დადგმული და ეს კიდე იმუნიტეტს აქვეითებდა, ამის გარდა კიდე დაარღვეს გარკვეული ეზოთერული პოსტულატები, რა სახით გულისხმობ. მოგეხსენებათ იწყებოდა ვირთხის წელიწადი და ღამურა მოგეხსენებათ ვირთხის სწორედ ყველაზე ახლონეცო ვირთხის ნაირსახეობაა. და აქედან გამომდინარე უკვე ხელის ხლება არ შეიძლებოდა არანაირი ვირთხის მაგვარ არსებებზე, იმიტომ რომ როცა ვირთხის წელიწადი მოდის, ვირთხის პანთეონს ძალიან დიდ პატივს სცემენ ჩინეთში და აღმოსავლეთში და მithumet ეს მოდის წელიწადი იმ თქვენ ალბათ გახსოვთ ერთ-ერთ გადაცემაში მე აღნიშნე რომ ბევრი სკეპტიკურად უყურებს ამას, მაგრამ აი ეს პანთეონის ცხოველები, როდესაც ჩვენ ვამბობთ რომ პატივი მივაგოთ მათ, გახსოვთ ვამბობთ რომ საახალწლოდ კონდეს მათი ფიგურა წინ დაუდოთ და უშუალოდ ეს საკვები და პატივი მივაგოთ მათ, რომ მე არ გაგვივრაზდნენ. ზოგიერთი ახლა ამას ზოგს ასეცივთ არღუბნის. მინდა გითხრათ რომ ეს არაერთხელ გამოვსდათ აღმოსავლეთში და იციან უპატივცემულობა აი მცხოველების მიმართ და მათი ენერგიის მიმართ, უბრალოდ ესე ვთქვათ, მოდით ხო? ძალიან ხშირად შემდგომ პრობლემებით უთავდებათ იმ ადამიანებს და ამაზე არაერთი საუკუნოვანი დაკვირვების შემდგომ მათ იციან, რომ ამიტომ საჭიროა გარკვეული რიტუალები, პატივისცემა იმ ცხოველების სიმბოლიკების და მათი ენერგიის მიმართ. ამიტომ ჩინელებმა აქ ეს დაარღვეს, რომ ეს ყველაფერი შეუშვეს და ამ ცდებს ატარებდნენ ვირთხაზე, მას როცა ეს უკვე უფრო ადრე უნდა დამთავრებულიყო და ამათმა დროში ვერ ჩაჯდნენ ამ დროში და უკვე ვერთხის წელიწადიც რო დაიწყო, იქაც გააგრძელეს
ამნაირ სახეობაზე, ასე ვთქვათ, ექსპერიმენტების ჩატარება და შეუშვეს 50 შტამიანი საშინელი შხამი, რის გამოც ვირთხამ რასკულა დასაჯა ჩინელები და დასაჯა საერთოდ კაცობრიობა ამ მისდამი უპატივცემობის გამო. ეს კიდევ ერთ-ერთი ფაქტორი ეზოთერული ჩინელების შეცდომისა, მესამე ფაქტორი, რომელსაც განაპირობა ასევე ეს ეზოთერული კუთხით ის იყო რომ მაშინ როცა ეს ექსპერიმენტი ხდებოდა და ეს ამბები წარიმართა, აი ამ დროს შავი მთვარე ეწოდებული მასწავლებელი ძალა მე-9 მოციქული სატანის აღზოდებული ლილითი ასტროლოგიური კუთხით გადიოდა თევზების ზოდიაქოს ნიშანს, რომლის მმართველი არის პლანეტა ნეპტუნი. მოგეხსენებათ ორი მმართველი პლანეტა აქვს ყველა სახის ინფექციებს და ვირუსს, ეს არის პლანეტა პლუტონი და პლანეტა ნეპტუნი. შესაბამისად ნეპტუნი ამ დროსთან თევზების ზოდიაქს შავი მთვარეც იქ არის და თავისთავად აი ეს ზონა, როდესაც ამ პერიოდში შავი მთვარე გადიოდა ინფექციურ ზონას, ამ დროს შეიქმნა ეს ინფექცია ეს ერთი და გავრცელდა და მეორე ამ დროს პლუტონი დამანგრეველი პლანეტა შეერთებაში იყო სატურნთან, მეორე დამჟილ პლანეტასთან. თქოს მათი ეგრეთ წოდებული ზუსტი წერტილი შეერთების ემთხვეოდა ქალაქ უხანს ასტროლოგიური კუთხით. და აი ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რამაც გამოიწვია ესეთი გამძაფრებული, ასე ვთქვათ, ინფექციის გავრცელება, იმიტომ რომ ეს ძირითადი ინფექციური პლანეტები აღმოჩნდნენ ძალიან, ასე ვთქვათ, მძიმე პოზიციებში, მძიმე გრადუსებში და ძალიან მძიმე შეერთებაში, ასევე სხვა დამსჯელ და ნეგატიურ პლანეტებთან. ეს ასტროლოგიური კუთხით მაშინ რაც ხდებოდა და ეს მოვლენა ამასთან იყო დაკავშირებული, ამიტომ ამან ყველაფერმა გამოიწვია ესეთი გავრცელება საოცარი ამ ვირუსისა, რომელმაც ურასოქულია შექმნა ეს პრობლემები, რომელიც ჩვენ ახლა გვაქვს, მთელ სოფლიოს აქვს და გამოიწვია მისი ესეთი არნახული, ვთქვათ, გავრცელება და ეს პრობლემები, რომელიც ახლა აქვს ჩვენ გვაქვს ამ კუთხით. მაგრამ ახლა მე მინდა ეს ყოველივე აგიხსნა და სხვა კუთხით დაგანახოთ, იმიტომ რომ ეს კუთხეც ალბათ მნიშვნელოვანია და მე მინდა რომ ყველაზე მეტად ადამიანები ამაში გაერკვენ თუ ეზოთერული კუთხით რატომ მოხდა ეს ყველაფერი და რატომ მოხდა ეხლა და რა არის ამის მიზეზი. აი ამ თემაზე მე მინდა თქვენ გესაუბროთ ეხლა ცოტა ხანში, იმიტომ რომ ჩვენ ახლა მოგვისწროს სარეკლამო ჭრილმა, ცოტა ხნით გავალთ რეკლამაზე და აი მე ვისაუბრებთ ამაზე, რომ ეზოთერული კუთხით განგებამ რატომ მოგვიწყო ყველაფერი ეს ახლა, რა არის ამის მიზეზი და რას ნიშნავს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მიზეზ-შედეგობრივ პრინციპებზე აგებული კოსმოსი და სამყარო შემთხვევით არასოდეს არაფერი არ ხდება, რახან ხდება ესეთი დიდი რაოდენობით სიკვდილიანობა, ესეთი მძიმე ფორმები, ასე ვთქვათ, ესე იგი ეს რაღაცის მანიშნებელია. აი რის ნიშანია, რას გვეუბნება ამით უფალი და რას გვეუბნება კოსმოსი, ამაზე ვისაუბრებთ ახლა ცოტა ხანში, მცირეოდენი რეკლამის შემდგომ ჩვენს ეთერშია რეკლამა. ჩვენ ეთერში ვართ ტელეკომპანია კავკასია, პროგრამა ჰოროსკოპი და ვსაუბრობთ კორონავირუსზე და მის ბიოლოგიურ და ასევე ეზოთერულ არსზე. ახლა ვსაუბრობთ უკვე ეზოთერულ არსზე, ბიოლოგიური მიმოხილეთ და ახლა მე მინდა მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ, რამ გითხრათ, თუმცა მინდა რომ სწორად ეცადოთ გაიგოთ ეს ინფორმაცია, არ არის აქ არავითარი პანიკა, არავითარი შიში საჭირო ინფორმაციასთან დაკავშირებით, უბრალოდ სწორია გაგება ყველაფრის საჭირო. ახლა დავიწყოთ ცოტა შორიდან. მოგეხსენებოდა გახსოვთ ალბათ 2012 წელს, როდესაც ჩვენ ქონდა სერიოზული პანიკა, მათ შორის ინტერნეტში, იმიტომ დაიბეჭდა, რომ ეს არის მაესტრობის მიხედვით მეხუთე მზის ჩასვენება და სამყარო ასრულებს თავის, ასე ვთქვათ, ცხოვრებას დეკემბერში. გახსოვთ ხო, დეკემბერი იყო მითითებული და ერთი ამბავი ატყდა ავსტრალიის პრემიერ-მინისტრი, ამდენს მე მახსოვს ბუნკერში ჩავიდა, იყო ერთი ამბავი, მომზადება იმისთვის, რომ აი ჩვენ დღეს აღარ გათანდება და დამთავრდა ცხოვრება. მაშინ მე გახსოვთ ალბათ, რომ ტელეკომპანია კავკასიის ეთერში მათ შორის სხვა გამოცემის მეშვეობით გითხარით, რომ არაფერი ამდაგვარი არ იქნება და მე გეულდებით მეორე დღეს ჩაიზე, კი ბატონო. ამას მოყვა დაახლოებით 3500 გამოხმაურება, რამდენს მე მახსოვს, რომ ყველა მეკითხებოდა, სად მოვიდეთ ჩაიზე. აი ეს პირდაპირ გაგებით, ასე ვთქვათ და თანხმობით. რას გვქვია. ამიტომ მაშინ გითხარით, რომ არა, ეხლა იწყება ძალიან სერიოზული პროცესები და ამიტომ საუბარი ქვეყნის დამთავრებაზე საერთოდ აბსურდია, მე ვთქარი, რომ ეს სამყარო არ დამთავრდება და არ მოხდება არაფერი ისეთი, რომ ჩვენ გავიღვიძოთ და სამყარო აღარ არის. არა, ელოდებით ამას. პირიქით, აქ ჩვენ გამოვდივართ ეგრეთ წოდებული ინდური კალი-იუგიდან ახლა ნელ-ნელა. ანუ ინდოელებს ძალიან კარგად აქვთ ეს აღქმილი, არის სხვადასხვა დიდი ეპოქალური პერიოდები კაცობრიობის განვითარებაში, უბრალოდ ჩვენ გვაქვს პერიოდი ძალიან კარგი აღმავლობის, პერიოდი საშუალო, პერიოდი ცუდი.
აი ბოლო პერიოდი, რომელიც ჩვენ გავიარეთ, თითქმის 2000 წლიანი, უფრო მეტიც, ეგრეთ წოდებული კალი-იუგას პერიოდი იყო, ეს იყო სიბნელეს, სიმძიმის, კონფლიქტების, სხვა ომების დაშანგონ პერიოდი, საკმაოდ რთული. და აქედან გამომდინარე ეს კალი-იუგა სრულდება, გესმით, ჩვენ გადავდივართ ახლა ზონაში, რომელიც იქნება საშუალო და რომელიც უკვე იწყებს დაღმოვალი, ასე ვთქვათ, პოზიტიური ენერგიების შემოტანას. ადამიანთა და კაცობრიობის ქვეყნიერებაში და ესეც საკმაოდ დიდი ხნის პროცესი, ესეც გასტანს რამდენიმე ათასი წელი და ამასთან ემატება ის, რომ კაცობრიობა გადავიდა მოგეხსენებათ მერწყულის დიდ ეპოქაში, რომელიც 2160 წელი გასტანს. და ესეც მნიშვნელოვანი გარდატეხი მოვლენა, ამიტომ შემოვიდნენ ჩვენთან ინდიგო ბავშვები, ახალი ცნობიერებით, ახალი კომპიუტერული ტექნოლოგიები და ასე შემდგომ და ამიტომ ხდება ძალიან მნიშვნელოვანი შემზადება რისთვის. აი მაშინ სხვა შორის მე პირველად მაშინ გამოვაქვეყნე ეს ინფორმაცია ტელეკომპანიაკავკასიის მეშვეობით და ცალკე დაბეჭდილიც იყოს ეს ინფორმაცია, რომ რა ხდება? ხდება ის, რომ აი ეს პერიოდი, რომელიც მაშინ გავიარჩენ 2012 წელს დეკემბერში, აქ ხდება, მაშინ მე იყო კონფერენცია მეცნიერების დაშენგო, უბრალოდ ყველას მოუწოდე, რომ ნუ რაფრის ნეგეშინიათ, იმიტომ რომ 2000 წელიწადში ერთხელ საშუალოდ მოდი თქვა ასე იცვლება პოლარიზაცია პოლუსებისა, ჩრდილო და სამხრეთ პოლუსებისა. ეს არის პირველი მიმანიშნებელი იმისა, რომ რაღაცა ცვლილებები და ძვრები აუცილებლად იქნება სეროზული საზოგადოება. შენ ძველებურად საზოგადოება ვეღარ იცხოვრებს. ამიტომ მე ახლა შემიძლია აქედან გამომდინარე პირდაპირ გამოაცხადო, რომ ძველებურად ჩვენ ვეღარ ვიცხოვრებთ. ჩვენ გვექნება უკვე სხვა მენტალიტეტი, სხვა გაგება კორონავირუსის შემდგომ. და კორონავირუსი არის ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მედიატორი, მოდი თქვა ასე, ლაკმუსის ქაღალდი იმისა, რისთვისაც ჩვენ განგება გვამზადებს. და მაშინ გახსოვთ, რომ მე მაშინვე აღვნიშნე, რომ ის დაუშვათ, რაც იქნება და რაც გვეულდება იგივე გლობალური დათბობა და ასე შემდგომ, ეს სწორედ აი ამ ტრადიციულად ეს პირველი არ არის. ჩვენ აქ რო ერთი ამბავი ატეხული ან გლობალურ დათბობასთან აკაც ვიღაცა ითფობს ხელს, მე მგონი, ამასთან დაკავშირებით ჩაიხედოს ისტორიაში. ძალიან კარგად არის აღწერილი, ყოველ 2000 წელიწადში ერთხელ აი ამ პოლარულ ცვლილებებთან, გეოპოლუსების ცვლილებებთან ერთად აუცილებლად იცვლება ამინდი, ტემპერატურა და ასე შემდგომ სამყაროში ესე დათბობები არაერთხელ ყოფილა ჩვენ სამყაროში მის განვითარების დროს და მე ისევ შეცვლილა ეს ყველაფერი პოლუსები თავის ადგილზე დამდგარა და შემდგომ. ამიტომ ჩვენ ახლა აი ამ მოვლენას გავდივართ ზუსტად და ამიტომ ესეთი შემთხვევით არ არის, ეს არის იყო წინაპირობა სწორედ 2012 წელი იმისა, რაც ეხლა უკვე იწყება, მაშინ ჩვენ ახსენით, რომ გვამზადებენ რაღაც სერიოზული ცვლილებებისთვის, რომელიც მოსაუბრებელი, როგორც ტრადიციულად 2000 წელიწადში ერთხელ უნდა მოხდეს მნიშვნელოვანი ცვლილებების საზოგადოების ცნობიერებაში, განვითარებაში და ასე შემდგომ. ამიტომ მე მინდა ეხლა ესე იგი გითხრათ და იმედი მაქვს, რომ სწორად გაიგებთ ამ ინფორმაციას, კორონავირუსი რასთან არის დაკავშირებული. ეს არის ერთ-ერთი აპოკალიფსური მომენტი, რომელიც გვეუბნება, რომ აპოკალიფსი მინდა ჯერ პირველში აგიხსნათ, რომ ბევრი ვერ იგებს სწორად რას ნიშნავს ეს სიტყვა. აპოკალიფსი ხალხს გონია უმრავლეს შემთხვევაში, როცა ვამბობთ, რომ ეს არის საყოველთაო ნგრევა. არამც და არამც კიდევ ერთხელ მინდა აქ შესწორება შევიტანო. აპოკალიფსი ეს არის ტრანსფორმაცია, ეს არის მუტაცია, ეს არის ცვლილება. მოდი თქვათ ასე ვთქვათ. ამიტომ ჩვენ შევდივართ ეხლა 2012 წელს ეს პროცესი დაიწყო, მაშინ მე აღვნიშნე, რომ მაიას ტომებს ისიც უწერიათ, რომ მე-5 მზერო ჩაისვენება, მერე მე-6 ამოდის. დაიწყება ახალი ეტაპი კაცობრიობის განვითარებაში და ამაზე რატომღაც არავინ ხმას არ იღებდა და ეს ჩააჩუმეს ეს ინფორმაცია მაშინ. და ამიტომ აი ეს პროცესი სწორედ აი ახლა იწყება. მინდა გითხრათ კორონავირუსთან დაკავშირებით და ვის უსმენდა ჩვენს გადაცემებს, საახალწლო გადაცემებს, იქ ძალიან ფრთხილად, რასაკვირველია ფრთხილი ფორმით, მაგრამ მე არაერთხელ ხაზი გაუსვი, რომ ეს წელიწადი 2020 იქნება ერთ-ერთი უმძიმესი ბოლო წლებში, ალბათ ვერ გავიხსენოთ ჩვენ 20-25 წლის განმავლობაში, როდის იქნებოდა ესეთი მძიმე წელიწადი. ოღონდ მე თქვი ძალიან ფრთხილად, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ვითვალისწინებს საზოგადოების ნევროზულ სტრესულ მდგომარეობას და არ მინდა ძალიან ასე ვთქვათ აშკარად გამოხატო რაღაცა ნეგატიური, რომ ამან ისევ პანიკა შიში არ გამოიწვევს საზოგადოებაში, მაგრამ ის კი აღვნიშნე, რომ იქნება რთული, რატო იქნება მაღალი რაოდენობის სიკვდილიანობა. და სიკვდილიანობა იქნება სხვადასხვა ფორმით შემოსული. პირველი ფორმა უკვე დაიწყო მუშაობა, ეს არის ვირუსი ამ შემთხვევაში. გვექნება კიდევ სხვა ფორმები, მაგალითად გეტყვით ახლა, ერთ-ერთი მაგალითად არის ახლა ეს კალიების შემოსევა, თქო, იცით ალბათ ამის შესახებ, არაბეთიდან მოდის მილიარდობით კალია. და ახლა მართალია ჯერ თლად საქართველოსკენ არ არიან შემოხვეული, მაგრამ კაცმა არ იცის, სად შეიცვლება მათი გეზი. თუ შემოესიან საქართველოს, რაღაც წარმოიდგინეთ სოფლის მეურნეობა რა მდგომარეობაში ჩავარდება, ხო? მაგრამ ყოველ შემთხვევაში სადაც ხვდებიან, ყველგან ანგურებენ ყველა სახის ნათესებს. ამის ხიფათი ჯერჯერობით ჩვენ გვაქვს.
ნუ ამასაც თუ თავი დავანებოთ, თუმცა აქ პრევენცია და ყურადღება მთავრობის მხრიდან უნდა იყოს შესაბამისი ამ მოვლენის მიმართ თავისთავად. ამასაც თუ თავი დავანებოთ, მოდით დავუშვათ კიდევ რა. ის რომ ჩვენ გვექნება დიდი რაოდენობით ხანძრები წელს, აუცილებლად შავი მთვარე გადავიდა ცეცხლის სტიქიაში, ანუ ვერძის ზოდიაქოს ნიშანში. ამიტომ განსაკუთრებული სიფრთხილე ივლისში, აგვისტოში, სექტემბერში. აი აქ ხანძრების ტენდენცია იქნება მაღალი და ამას შეიძლება მოყვეს სხვერპლი და არა მარტო ჩვენთან, მსოფლიო მასშტაბით იქნება ეს ყველაფერი, გლობალური მოვლენებია. იქნება დიდი რაოდენობით ტრავმები, ავარიები, ინსულტები, ინფარქტები და შემდგომ. რატო? იმიტომ რომ აი შავი მთვარის გადასვლა ცეცხლის სტიქიაში ვერჩი და მერე უკვე მასთან იქ შეერთება მარსისა, მთავარი აგრესორი პლანეტისა, ნეგატიური ენერგიების მატარებლისა მარსის და ახლა შავი მთვარის შეერთება წარმოადგენს საკმაოდ მძიმე სურათია და რასაკვირველია ეს გამოიწვევს ამ ტრავმულობას, ავარიულობას, ჟირიც მანქანით, ახალგაზრდა თაობაში განსაკუთრებით, რაც იწვევს სწორედ ასეთ სახის სერიოზულ კატაკლიზმებს. ამიტომ კიდე იქნება ამ სახის სხვადასხვა ფორმით უკვე მსხვერპლი კორონავირუსმა დაიწყო და იქ მერე დააგვირგვინებს კიდევ ცეცხლის სტიქია და ესეთი ტენდენცია იქნება ჩხუბები, კონფლიქტები და ასე შემდგომ. ამიტომ წელს მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ ყველას, რომ ვიყოთ ცოტა ყურადღებით, ხილად, სიმდახედულად, არ ავყვეთ რაღაც სხვადასხვა სახის პროვოკაციებს, არ ავყვეთ ზედმეტ ემოციას, აგრესიას, რომ ეს ცუდად არ დასრულდეს. ეხლა ეს უკვე უნდა ვთქვა, ამიტომ მე ძალიან ფრთხილად ვამბობდი ამას, რომ არ გამეღიზიანოს საზღვარი, მაგრამ რადგან ჩვენ უკვე შევედით ამ ფაზაში, ეს ყველამ უნდა იცოდეს. რომ წელიწადი არის მძიმე, რთული და უნდა გავიაროთ ხილად სიმდახედულად, რათა აქ სერიოზული შესაბამები არ დავუშვით. ეხლა რაც შეეხება უკვე თვით ამ ეზოთერულ მოვლენას, ესე იგი ჩვენ ფაქტობრივად ეხლა ვიწყებთ სერიოზულ პროცესს, ვიგულისხმება კაცობრიობა და კოსმოსი რას გვიწყობს ახლა ჩვენ ამ კორონავირუსი, რისი მაჩვენებელი და რისი მანიშნებელია, ნიშანია, სიგნალია კოსმოსიდან რისი, რომ იწყება კოსმოსში ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. პირველი საწყისი იყო 2012 წელი, მეორე ახლა ეს მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც ითხოვს რას ჩვენ რადგან შევედით ახალ ერაში 2000 წლიან განვითარებაში მერწყულის დიდი ეპოქისა. მერწყული არის გონების მთავარი, ასე ვთქვათ, საზდო ზოდიაქოს ნიშნებს შორის. ყველაზე გონებამახვილი და ინტელექტის, ასე ვთქვათ, ძლიერი ინტელექტის მმართველი. ეს არის ყველაზე დიდი დემოკრატია და ცვლილებების შემომტანი. ამიტომ არია ყველაფერი. მერწყულმა აერია უფროსის ინსტიტუტი, ტრადიციების ინსტიტუტი და ასე შემდგომ. ეს სწორედ მერწყულის დამსახურება და მისი დიდი ეპოქის დაწყებისა. და ამას უნდა მოყვეს აუცილებლად რასაკვირველია გონებრივი ცვლილებები. და შესაბამისად ჩვენ სწორედ შევდივართ აპოკალიფსურ ზონაში, რომელიც აუცილებლად შექმნის ისულის და გონების ცვლილების აუცილებლობას. აი ამ პროცესს მივადექით ახლა ჩვენ ზუსტად. ანუ კორონავირუსი რას გამოიწვევს ადამიანებში და რას ითხოვს მათგან? ჩვენ ეხლა ვაზროვნებთ და მესამე განზომილებაში და აგვიქვავთ ჩვენს materiალურ სამყაროს, რომელსაც ჩვენ ზრუნავ ხედავთ. ანუ კოსმოსი გვეუბნება კორონავირუსის მეშვეობით, რომ ის წაიყვანს და შემთხვევით არა ეს იგი შექმნილი, ხა ჩვენ შეიძლება აქ წმინდა ბიოლოგიური და სამხედრო კუთხით მივადგეთ ამას, მაგრამ ხა მოდით ეზოთერული კუთხით მივადგეთ. რატო შეიქმნა ეს 50 შტამიანი ეს მძიმე ვირუსი სწორედ ეხლა? რატო ამ დროს, რატო ჩინეთში და შემთხვევით არ არის? იმიტომ რომ აქედან უნდა დაწყებულიყო და ამ დროს უნდა დაწყებულიყო. რატო? იმიტომ რომ კორონავირუსი წაიყვანს და ეს წელიწადი ძალიან ბევრი ადამიანს ამ ქვეყნიდან, რომელიც მზად არ არის მეოთხე განზომილებაში გონის გადასვლისა, რომელსაც ჩვენ სწორედ გვემზადებენ. მეოთხე განზომილება იმას ნიშნავს, რომ ადამიანი უფრო ინტუიციური იქნება, უფრო ძლიერი გონება ექნება და აქედან გამომდინარე უფრო მეტად შეძლებს უფალთან დაახლოებას და ბევრი კოსმიური კანონზომიერების სწორად შეცნობას. ამისთვის მოგვივლინეს სწორედ ინდიგო ბავშვები, ჩვენი შვილები, რომლებიც უკვე სხვა თანავარსკვლავედების წარმომადგენლები არიან და არა დიდი დათვის თანავარსკვლავედი, საიდან ჩვენ ვართ თეთრი რასა. ამიტომ ჩვენ ხედავთ ჩვენ შვილებში დაუშვათ ის ვინც დაიბადა უკვე 90-იანი წლების ბოლოდან, რომ მათი გონება სხვანაირია, უფრო ხარტია, უფრო ძლიერი ინტუიცია აქვს, უფრო სხვანაირად ორიგინალურად აზროვნებენ, ადაპტივდებენ თანამედროვე ტექნოლოგიებს, ჩვენს კომპიუტერულ, პროგრამულ ინტერნეტ სფეროებს და შემდგომ ამას ჩვენებად იყენებენ, რომ ისინი მზად არიან უკვე. აი სწორედ ეს იმიტომ მოვიდა ეს თაობა, რომ აქ უნდა მოხდეს გადასვლა და მათი გონება მზად არის ამ გადასვლისთვის მეოთხე განზომილებაში. და ის ვინც არა ეს და ძირითადად ნახეთ ვინ იყופებიან ხანდაზმულები. ანუ ეს ხალხია, ვისი გონება მესამედან მეოთხეში ვეღარ გადავა. ამიტომ აი ეს თაობა მიყავთ სწორედ.
ამ კორონავირუსის მეშვეობით, სწორედ ანუ ხდება გარკვეული განწმენდა, მოდი თქვათ ასე, კოსმოსის მიერ, იმ თაობებისთვის და იმ ადამიანებისთვის, რომელთა გონება მზად იქნება მეოთხე, მოდი თქვათ ასე, განზომილებაში გადასვლისათვის. აი ამ პროცესის წინაშე ვდგევართ მათ, ჩვენ ზუსტად ეხლა და აქედან გამომდინარე, ეს არის სწორედ გამოწვევის მიზეზი დიდი რაოდენობის დაუშვათ თუნდაც ესეთი პროცესებისა, რომელსაც ჩვენ ახლა ვხედავთ. ამიტომ ჩვენ ფაქტობრივად შევედით აპოკალიფსის ზონაში, ანუ გარდაქმნების ცვლილებების პერიოდში, რომელიც დაკავშირებული იქნება პირველ რიგში გონის და შემდგომ რასკვლელის სულის გარდაქმნასთან. ამიტომ ძველებურად უკვე ჩვენ ვერ ვიცხოვრობთ. თქვენ ნახავთ ახლა, რომ აი ამ კორონავირუსის შემდგომ, რომელიც რასკვლელი ეკონომიკურად ძალიან დიდ ნეგატიურ დახს დაასწრებს მთელ მსოფლიოს, მაგრამ ეს ამას ყველაფერს ნელ-ნელა ავაღორძინებთ თავისთავად, სირთულეებით, მაგრამ ავაღორძინებთ, მაგრამ ამას აუცილებლად მოყვება რა უკეცვლილებები ადამიანთა ფსიქოტიპში, მის გონებრივ შესაძლებლობებში, ბევრი რამ შეიცვლება არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში მენტალური კუთხით. კორონავირუსის შეცვლის ძალიან ხედვას, აზროვნებას ადამიანებისა და თქვენ ნახავთ, რომ ეს უცება არა, ეს პროცესი თანდათანობითაა, ეს უბრალოდ ეს არის ერთ-ერთი პირველი ეტაპი. რომ ნელ-ნელა დაიწყება ცვლილებები ადამიანთა ცნობიერებაში, მათ გაგებაში, მათ თქვა დამოკიდებულებაში შეიძლება ერთმანეთთან დასჩენკომ და მე იმედი მაქვს, რომ ის იქნება სასიკეთო და უფრო საიმედო ცვლილებები, ერთის ჩვენ უფრო მეტად გაუფრთხილდებით ჩვენ და გაუფრთხილდებით მეტად ჩვენ თავს და ერთმანეთს და გარე სამყაროს. აი ამ აპოკალიფსური, ასე თქვა, ცვლილებების წინაშე დგას ეხლა სამყარო, რაც სწორედ აი რომლის ერთ-ერთი მანიშნებელი ლაკმუსის კავალდი არის სწორედ კორონავირუსი და ამასთან დაკავშირებული აი პროცესები, იმიტომ რომ ესეთი მოგახსენებოთ ახლა ბევრს არ ახსოვს და ალბათ არავის არ ახსოვს ესეთი რამ, რაც ახლა ხდება, საკოველთაო ხედავთ თქვენ ხო, ყველა ქვეყნებში და რამდენ ქვეყანაში ეს, რომ მთლიანობაში ყველაფერი დაკეტილია, ნახევრად მკვდარია ყველა ქვეყნები და სახელმწიფოები და ასე შემდგომ და ჩვენთანაც უკვე ნამდვილად ისადგურებს ეს პრევენციის ამბებია, გასაგებია, როგორც კი ვაქცინა მოიძებნება, რასკვლელს ნელ-ნელა მოიხსნება, თუმცა კიდევ ხო მინდა გითხრათ, რომ აპრილის ბოლოდან რასკვლელი უკეთესობა იქნება და ივნისში ეს პროცესი ასე დასრულდება, მაგრამ რისთვის კეთდება ეს და სამყარო რის მანიშნებენ, რის ნიშანს გვაძლევს ამით, მე ეს ახლა გიხსენებთ, იმიტომ რომ იწყება სერიოზული ცვლილებები მენტალური, გონებრივი, ინტელექტუალური ადამიანებში. და აქედან გამომდინარე განწმენდი პროცედურა ერთგვარი, რაც უნდა ახლა ცუდაჭკარდა შეიძლება ეს მორალური კუთხით, მაგრამ რეალურად ეს ხდება, აი ეს ვხედავ მე ამ მოვლენას. შეიძლება რელიგიურ მოღვაწეობას სხვანაირად დაარქვა, შეიძლება დაარქვან მეორედ მოსვლის პერიოდი ან ქრისტეს შემოსვლის პერიოდი, ეს მათთვის უფრო ასე იქნება. ჩემთვის ასტროლოგიური კუთხით ეს ასეა მენტალური განწმენდის პერიოდია. და ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ძველებურად ჩვენ არ ვიცხოვრებთ. ჩვენ უკვე აუცილებლად გვექნება სერიოზული ცვლილებები. მომდ. მე მინდა ახლა ჩვენ მთავრობას კიდევ ერთი რამ თხოვო, ის რასაც ის აკეთებს, ძალიან კარგია. ვეთანხმებით, ცოტა დაგვიანებულიც არის, ალბათ ცოტა ადრევე დაგვეწყო და იქნება ეს პრევენცია, მაგრამ მაინც ყველაფერი მაინც კარგად მიდის იმ კუთხით, რომ ორგანიზებულია, ყველაფერი აწყობილია და ვერაფერს ვერ ვიტყვი აუგს პირიქით ყველაფერი ხდება კარგად, ოღონდ ერთი დეტალი არის, მინდა ჩვენ მთავრობას მიუთითო და მიაქციონ ამას ყურადღება, იმიტომ რომ ამას შეიძლება შემდგომ ნეგატიურად იმოქმედოს და მით უმეტეს არჩევნებია წინ და ეს გავითვალისწინოთ, რას გულისხმობ ახლა. კი არის ბევრი დაუშვათ ისეთი მომენტი, სადაც ჩვენ ფორს მაჟორში ვართ ახლა, ხო, გასაგებია რომ საბანკო სისტემა მეოს გაითვალისწინა და 3 თვით გადაუვადა ადამიანებს დაუშვათი გადახდები და შემდგომ და ბევრი არის ისეთი შეღავათიანი მომენტები, მაგრამ მე მინდა ერთ რამის მიაქციოს მთავრობამ ყურადღება. რასაც აკეთებს იგივე ტრამპი, დონალდ ტრამპი და სხვა პრეზიდენტები, ანუ წარმოიდგინეთ ახლა რამხელა არმია იქნება ადამიანების საომუშევარი. ამ პერიოდში, ანუ ფაქტობრივად სახლში ყოფნა და გარეთ არ გამოსვლა იზოლაციაში ყოფნა ნიშნავს იმას, რომ რამდენი ყავს ჩვენ უმუშევარი. ქვეყანაში მე მინდა რომ ძალიან ამაზე დაფიქრდეთ და პირველში მიმართავ მთავრობას და მიმართავ ჩვენს მილიონერებს. მარტო პარლამენტში არის 20 კაცზე მეტი, რამდენიც მე ვიცი, ხო? ყველას მინდა ვთხოვო. მაქსიმალურად ახლა ჩვენ გვაქვს ფორს მაჟორული სიტუაცია, ხო? ანუ ესეთი რამ შეიძლება საუკუნეში ერთხელ მოხდეს. როგორც გვაქვს ახლა. ამიტომ შემოკარგებო, გასაგებია რომ ჩვენ გვიყვარს სამშობლო და გვიყვარს ერთმანეთი განსაკუთრებით სუფრაზე და შემდგომ სადღეგრძელოებში, მაგრამ ახლა არის სწორედ ის მომენტი, როდესაც თქვენ ეს უნდა პრაქტიკულად გამოამჟღავნოთ და განახორციელოთ. რას გულისხმობ? შემოკარგებო, მილიონერებო, შესაძლებლებო, ვინც განგება მოგცათ ამის საშუალება. გაითვალისწინეთ, რომ უამრავი 1000 ადამიანი საქართველოში უმუშევარი დარჩება უკაპიკოდ და ყოველგვარი სახსრების გარეშე, იმიტომ რომ ფაქტობრივად წარმოიდგინეთ, იზოლაციაში ვახვედრებთ მათ, გარეთ გამოსვლის უფლება არ აქვთ, თანხები არ აქვთ. რა ქნან?
დაიხოცონ შიმშილით, ამიტომ მე ძალიან მინდა ვთხოვო მთავრობას ამაზე ვფიქროს. შეიძლება თხოვნით, შეიძლება რაღაცა ზეწოლითაც კი და ვთხოვო ყველა შესაძლებულ ადამიანს. მაქსიმალურად გააკეთეთ მობილიზაცია თქვენი ფინანსების. ეხლა ცოტა ასე ვთქვათ გაიჭირვეთ თუ შეიძლება ესე ითქვას, გასაგებია რომ თქვენ ახლა სხვა თანხებზე ხართ მიჩვეული და სხვა ცხოვრება, მაგრამ ეხლა ფორს მაჟორია, ესეთი რამ შეიძლება მოხდეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ 2000 წელიწადში ერთხელ საერთოდ და საუკუნეში ერთხელ მით უმეტეს. ამიტომ თქვენზეა ბევრი რამ დამოკიდებული, იმიტომ რომ ხალხი იქნება ძალიან მადლიერი თქვენი. ყველა დიდმა ორგანიზაციამ, ყველა ასე ვთქვათ მილიონერმა, იგივე დავუშვათ კიდევ ერთხელ ვამბობ, პარლამენტში 20 კაცზე მეტია მილიონერი, დავუშვათ და კიდე რამდენი ყავს. ყველამ ეხლა ერთად გინდათ შეიკრიბეთ, გინდათ რაც გინდათ თქვენი მთავრობის ასე ვთქვათ ასევე პატრონაჟით, მე მინდა თუ გინდათ კერძოდ იყოს ეს, მაგრამ აუცილებლად იფიქრეთ. იმიტომ რომ მინიმუმ აპრილის ბოლომდე ეს მაინც გაგრძელდება ეს პროცესი და ნუ რაკნას ამ ხალხმა ხო არ დაიხოცება შიმშილით და ეს თქვენი ამორჩევლები არიან, მათ შორის ეს პარლამენტის წევრებსაც მინდა მიმართო. მომავალში და ქართული ოცნების და ყველა სხვა ადამიანს, ვისაც აქვს საკმაოდ დიდი სახსრები, ესე გაეთვალისწინეთ, რომ ისინი ამას არ დაგივიწყებენ. ეხლა ყველაფერი გააკეთეთ იმით, როგორც აი დონალდ ტრამპმა გამოუყო თუნდაც თავის მოსახლეობას გარკვეული თანხა, რაოდენობა, რატო გამოუყო იმისთვის, რომ ეს ხალხი არ დაყოცილიყო, მე თუმეტეს უმუშევარ ადამიანზეა საუბარი, დავუშვათ, ვისაც მიეწოდება თანხა სამსახურებიდან, კი ბატონო, მაგრამ ვინც უმუშევარია, იმ არ აქნას. ამიტომ დიდი თხოვნაა, რომ როგორმე მათაც გამოუყოთ თანხები, იმ თქვენი დავუშვათ იქ მილიონიდან რაღაცა დიდი პროცენტი, თუნდაც ანახევარი მაინც დაადეთ ცალკე, ეს გამოიმუშავოთ, ვის როგორ მიეწოდოს და აი ამ თქვენს ხალხს, საყვარელ ხალხს დაეხმარეთ ამ კუთხით, იმიტომ რომ ეს იქნება ძალიან დიდი მადლი და მე ეს ხალხი ამას არასოდეს არ დაგავიწყდით, მაგრამ ეს თუ არ მოხდა, მე არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს ხალხი ერთთვის მერე გარეთ არ გამოვა. იმიტომ რომ მშიერი ადამიანი მტრისას და თუ ამ მასას მოშივდა, მე უკვე იქ არც ვირუსი და არაფერი არ გააჩერებს მათ. აი იქამდე რო არ მივიდეთ და იქ რაიმე სახის მერე პრობლემები არ შეექმნა, მთავრობას თხოვ რომ ეხლავე ამ პროცესს მიაქციონ ყურადღება და სათანადო ზომები მიიღონ. ეს ამ პროცესთან დაკავშირებით ხოვნა. ეს ის მინდოდა, რაც ის ინფორმაცია, რომელიც მინდოდა კორონავირუსთან მეთქვა და რასაკვირველი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია აქ არის ლოცვა. რაც მეტად ეხლა ამ დღეებში მე თუმეტეს სახლში ვარ, შემოკარგებო, ჩაატარეთ ლოცვა, დავუშვათ მოატარეთ საკმეველი, დავუშვათ თქვენს ოთახებს. აუცილებლად ამ შემთხვევაში ეს მოგცემს დადებით შედეგს, იმიტომ რომ პოზიტიური ენერგიაა. ამით ჩვენ დავიოკებთ ჩის, პოზიტიური განწყობა, ეს მოგცემს საშუალებას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველოს არ ემუქრება ისეთი ამბები, რაც ახლა ხდება ევროპაში, მაგრამ გარკვეული უსიამოვნებები და გარკვეული სხვაერთი შეიძლება აქ იყოს. მაგრამ ეს არ არის არაფერი იმ შედარებაში, რაც ახლა ხდება დაუშვათ ჩვენს ირგვლივ. და ამიტომ ეს პროცესები შედარებით უმტკივნეულად გაივლის, მაგრამ ნუ გარკვეული პრობლემები გვექნება. მაგრამ მთლიანობაში ყველაფერი ასე ვთქვათ იმედია რომ ყველაფერი კარგად შეივლის, უკვე აპრილის ბოლოს მე ნახავთ რომ ნელ-ნელა ესე თუ პიკური სიტუაცია გადაივლის და ნუ რასთან არის ეს დაკავშირებული თქვენს და ამის მერე რაც ყველა მე იმედი მაქვს რომ უფრო მეტად გავუფრთხილდებით ერთმანეთს, ცოტა სხვანაირად ვიაზროვნებ და ერთმანეთის გატანის და პატივისცემის და სხვა ასე ვთქვათ მენტალური ელემენტების ცვლილების ფონზე გაცილებით უკეთ ვიცხოვრობთ. აი ეს მნიშვნელოვანი აპოკალიფსური პერიოდი გვაქვს ჩვენ ახლა ზუსტად. და ახლა მე მინდა ამით ფაქტობრივად კორონავირუსზე დავასრულო საუბარი და მინდა ახლა კიდევ რამდენიმე მოვლენა დრო ცოტა გვაქვს კიდევ ეთერში და მოვლენას დავუთმო ყურადღება. დღევანდელი დღე, რასთან არის დაკავშირებული 20 რიცხვია და არა ის ალბათ შემთხვევით რომ დღეს მომიხდა მე ამაზე საუბარი. შემოკარგებო დღეს არის დღე ღამტოლობა. ანუ ფაქტობრივად დღეიდან სინათლე იწყებს პრევალირებას სიბნელეზე. მოიმატებს სინათლე, მოიმატებს დღე. ღამესთან მიმართებაში, სწორედ დღეიდან ხდება, ეს არის გაზაფხულის ბუნიობა, ეგრეთ წოდებული. ეს არის მნიშვნელოვანი ასტრალური და საკრალური დღე. კიდევ რატო? იმიტომ რომ ეს არის ძველ ეგვიპტურად, ძველ ეგვიპტური პრინციპებიდან გამომდინარე და მისი ასტროლოგიიდან გამომდინარე, ასტროლოგიის სწორედ დაბადების დღე. ასტროლოგიის ახალი წელი, მოდით ესე ადავარქვათ მას. ამიტომ მე ყველას, ვისაც უყვარს ასტროლოგია და ყველა ასტროლოგს ულოცავ მათ დღეს, დღევანდელ დღეს ეს არის სწორედ ასტროლოგიის ახალი წელი და სხვა შორის მუსლიმან ადამიანებსაც მინდა მიულოცო, იმიტომ რომ მათაც ახალი წელი ყოველთვის აქვთ აი ამ პერიოდში დღე ღამტოლობაზე. ეს არის ის დღე, როდესაც მზე სწორედ დღეს უკვე გადავიდა ვერძის ზოდიაქოს ნიშანში, ამიტომ უკვე დღეს დაბადებული ბავშვები იქნებიან ვერძები.
ანუ მე ეს სფერი შემთხვევით არ მაქვს, ხოჩუის ეს არის თევზების სფერი და მე ამით პატივი მივაგებ ზოდიაქოს ნიშანს, რომელიც აქამდე მოყვებოდა და ვაცილებ მას აი მათი ფერით და შემდგომ უკვე შემოდის აი ჩემს უკან წითელ ფერს ხედავთ. აი ეს ფერები, ვერძის ფერები უკვე წამოიწევს ნელ-ნელა წინა პლანზე. და დღეს რასკვლელია, რადგან საკრალური დღეა, საკრალური ისთავს იცით თქვენ, ეს არის ოცნებების დღე, ეს არის გარკვეული რაღაცის ჩათქმის დღე. აუცილებლად აიღეთ სანთელი, თუნდაც ერთი ძალი. პრინციპში ფერსაც არ აქვს დღეს მნიშვნელობა განსაკუთრებული. თავარია იყოს სანთელი და ჩაუთქვით მას, ანთეთ და ჩაუთქვით, რა გინდათ რომ მოხდეს. თქვენს ხორებაში უსურვოთ, მოდით საქართველოს, ქართველებს თელს სამყაროს, რომ მშვიდად შეაიაროს კორონავირუსმა, რომ არ იყოს დიდი მსხვერპლი, რომ გვიყვარდეს ერთმანეთი და რომ მომავალი გქონდეს ყველას კარგი, რომ ეს გადასვლა იყოს შედარებით უმტკივნეულო და განწმენდითი პროცედურა, გადასვლა ახალ მენტალურ დონეზე მეოთხე განზომილებაში ჩვენი ასე ვთქვათ ცნობიერებისა იყოს შედარებით უმტკივნეულო და სასიკეთო მომავალი ასე ვთქვათ თაობებისთვის და ურთიერთობებისთვის. აი ეს ჩაუთქვათ, პატივიცეთ ამას და აი ესე თუ შეხვდებით დღევანდელ დღეს, გააქვთ საშუალება დღის ბოლომდე კიდევ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ეს გააკეთოთ, იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ საკრალური დღე ეს არის ტრადიციულად ოცნებების დღე. და ამიტომ მოდით გამოვიყენოთ ეს ყველაფერი, ვიოცნებოთ, რაღაცა ჩაუთქვათ კარგი, იმიტომ რომ შემთხვევით არ არის დღეს უკვე იწყება ვერძის პერიოდი, შემდეგი ერთი თვე ვერძი იქნება მთავარი მასპინძელი ჩვენი მატერიალური სამყაროსი, ამიტომ შემოვა ვერძის ენერგია. ამიტომ აღნიშნე მე რომ ზუსტად ჩვენ გვაქვს წინ კიდევ 24 რიცხვი შემდეგი სამშაბათი დღე, რომელიც ახალმთვარეობასთან არის დაკავშირებული და ამიტომ აღნიშნე რომ შემდეგი კვირა ამ კვირისგან განსხვავებით ცოტა უფრო რთულია. რატო? ჯერთ იმიტომ რომ ახალი მთვარეა, ეს ერთი ცოტა მძიმე დღეა ტრადიციულად. მეორეც იმიტომ რომ აქ მარსი და პლუტონი შეერთდებიან ერთმანეთთან, ორი მძიმე პლანეტა ხდება მათი შეერთება თხის ზოდიაქოს ნიშანში და მზე მიუახლოვდება შამთვარეს უკვე ვერძის ზოდიაქოში. აი ეს მოვლენები ცოტა ძაბავენ შემდეგ კვირის განმავლობაში საერთო ატმოსფეროს და რამაც შეიძლება კორონავირუსზეც, ამიტომ აღნიშნე ცოტა ნეგატიურად იმოქმედოს და გაამძაფროს მისი ასე ვთქვათ ზეგავლენა მათ შორის ჩვენთან. და ეს სწორედ ამ მოვლენებთან არის დაკავშირებული და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც მინდა დავანონსო, მოხდება იგი ხვალ. შაბათს, რა პროცესია ახლა ეს არის ასევე საინტერესო პროცესი, იმიტომ რომ ტესტური პროცესია, მათ თქვა ასე ასტროლოგიური კუთხით. დიდი კოსმოსური მასწავლებელი სატურნი ხვალ გვიან ღამედ, ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ჩავთვალოთ უკვე ზეგიდან, მოდით ესე ვთქვათ, იწყებს უკვე რეალურად გამოქმედებას, გადაინაცვლებს 2 ივლისამდე სწორედ მერწყულის ზოდიაქოს ნიშანში. რატო ეს ტესტური? იმიტომ რომ შემდგომ უკვე წლის ბოლოს, დეკემბრის ბოლოს იგი 2 წლით გადავა მერწყულის ზოდიაქოში. ამიტომ ახლა მერწყულებს 2 ივლისამდე ექნება გარკვეული კოსმოსური გამოცდების პერიოდი იმისა, თუ რას მოითხოვს, მათგან სატურნი ითხოვს მეტი ორგანიზებულობის, დისციპლინის, შეუპოვრობის, მიზანსტრაფას, მოთმინების, შრომის უნარიანობის გამოვლენას 2 ივლისამდე. იმიტომ რომ ამას მერე მოითხოვს დეკემბრის ბოლოდან შემდეგი 2 წლის განმავლობაში მათგან. ამიტომ ეს ერთგვარი ტესტია მათთვის, რამდენად ამ თვისებებს გამოვლენენ, თუმცა მერწყულები მაგათაც კარიულად წავლენ წინ. არა მარტო ახლა, არამედ შემდეგი 2 წლის განმავლობაში უკვე წლის ბოლოდან. თუ ეს ვერ ჩააბარეს ახლა ეს კოსმოსური გამოცდა, აქ დააგვერდით რა შეცდომებს უშვებთ, ან რატო ვერ აბარებთ, იმიტომ რომ შემდგომ 2 წელი მერე გაგიჭირდებათ. ამიტომ ერთგვარი ტესტი ერთი, მეორე ტესტი არის პოლიტიკოსებისთვის, რატო? იმიტომ რომ მერწყული მოიხსენებათ დემოკრატიის შუქურა, დემოკრატიის მთავარი მართველი ზოდიაქოა და ამიტომ აქ გადასვლა სატურნისა, რომელიც არის დიდი კოსმოსური მასწავლებელი ამასთან ერთად, ნიშნავს იმას, რომ სატურნი აუცილებლად ითხოვს უკვე ჩვენი პოლიტიკოსებისაგან მეტი დიპლომატიის გამოვლენას ურთიერთობებში, მათ შორის ოპონენტებთან ურთიერთობებში, მეტად ცვლილებების შემოტანას კანონებში და მეტად დემოკრატიული ცვლილებების შემოტანას სოციუმში, მეტად ზრუნვა სოციუმზე, რატო? იმიტომ რომ მერწყული ეს არის სოციუმი. და შესაბამისად აქედან გამომდინარე თადეოზი გახსოვთ ალბათ ერთ-ერთი მოციქული იესოსი იყო სწორედ მერწყული და თუ კი რამე გააჩნდა უკანასკნელ რამეს იგი ურიგებდა ადამიანებს. ეს არის მერწყულის პრინციპი, ამიტომ ვთქვა მერწყული თუ კი რამე გააჩნია, იგი ამ წყალს უსხავს, ამის მეშვეობით და ყველას ურიგებს. ამიტომ როცა ასეთ საკრაულ ნიშანში გადადის პლანეტა სატურნი, ეს პოლიტიკოსებისთვის და ყველა ხელმძღვანელ პირისთვის მითითებაა იმისა, რომ აქ უკვე საჭიროა ძალიან მნიშვნელოვანი დემოკრატიული ცვლილებების შემოტანა, მათ შორის სოციუმზე გათვლილი უნდა იყოს ეს პირველ რიგში, რათა საზოგადოებაზე იფიქროს
უბრალოდ საზოგადოებამ მოისუნთქოს და ამ მხრივ ასე ვთქვათ დაებევოთ შემდგომ მათი მხრიდან პატივისცემა. და ეს გამოცდა ჩვენ გვაქვს 2 ივლისამდე. ტესტური გამოცდა შორის მთავრობისთვის, იმიტომ რომ გაითვალისწინეთ უკვე დეკემბრის ბოლოდან 2 წლით გადავა იგი სწორამ დემოკრატიის ნიშანში, ანუ მერცხულში და მე 2 წლის განმავლობაში ვინც ეხლა ტესტს სათანადოდ ვერ გაევლის, მე ძალიან გაუჭირდება. მათ შორის იმ პოლიტიკოსებს წინსვლა და განვითარება. ამიტომ ეხლა ეს ტესტი გაძლევს საშუალებას იმისო თქვენ აქ იგრძნოთ რა შეცდომებს უშვებთ, რას არასწორად აკეთებთ, რა შემთხვევაში შეიძლება და უფრო მეტი დემოკრატიული და სწორა დემოკრატიული პრინციპების დანერგვა. აი ეს 2 ივლისამდე ამის საშუალებას კოსმოსი მოგცემთ. რომ მე აქ თუ რაიმე შეცდომა დაიშვა, გამოვასწოროთ უკვე შემდგომ უკვე დეკემბრის ბოლოდან. აი ეს პროცესი გვაქვს ჩვენ სწორედ აი ფაქტობრივად ზეგიდან იწყება სატურნის გადასვლა მერწყულის ზოდიაქოში, რაც აი ამ ტენდენციების წინაშე დაგვაყენებს ჩვენ. ნუ ფაქტობრივად საეთერო დრო ჩვენ უკვე სრულდება, ძირითადად ესე იგი რისი თქმაც მე მინდოდა ეს ყველაფერი გითხარით, ესე კიდევ ერთხელ მინდა ესე იგი რომ სწორად მივდგეთ ამ საკითხს, რომ კორონავირუსის მნიშვნელობა ბიოლოგიური არსი და ეზოთერული არსი ჩვენ ასე ვთქვათ კარგად გავიგოთ და აქედან გამომდინარე სწორად ვიმოქმედოთ, სწორად მივუდგეთ პრევენცია აუცილებელია პირველ რიგში კიდევ ერთხელ ვიმეორებ ორგანიზებულობა და რაც საჭიროა ყველაფერი გავაკეთოთ, მაგრამ თან გავიაზროთ რომ ეს ხდება ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც გამოიწვია ესეთი მდგომარეობა, რომელშიც ახლა ჩვენ ვარ და განსაკუთრებულად ამის საგანგებო სიტუაციის შექმნა მთელ მსოფლიოში, იმიტომ რომ ხდება სერიოზული პროცესი, რომელიც ეკონომიკაში დიცვლებებს შემოიტანს შემდგომ და ჩვენ ცნობიერებაში უბრალეს კულის ანუ ვიმეორებთ ძველებურად ვეღარ ვიცხოვრებთ ეს ცვლილებების დროა. და იმედია რომ ეს ცვლილებები ხდება ეხლა რთული, მაგრამ შემდგომ სასიკეთო მთლიანად კაცობრიობისათვის. ხვალდილი თქვენ ნახავთ განმეორებით ჩვენს გადაცემას ტელეკომპანია კავკასიის ეთერში. სადღაც 9-დან დაახლოებით 10-15 წუთამდე ამ პერიოდში იწყება ეს გადაცემა ტრადიციულად და ასევე დაიდება ეს YouTube-ზე, ინტერნეტში, აქაც შეგიძლიათ ნახოთ და ნუ კარგად ვთქვათ იმედია გაიაზროთ და შესაბამისად იმოქმედოთ. მე გისურვებ ჯანმრთელობას უპირველეს ყოვლისა, შვიდად გავლას ამ ცოტა რთული კოსმური გამოცდის პერიოდისა და ვიმედოვნებ და აუცილებლად ამით ვამთავრებ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ წავალთ წინ და უფრო მეტად განვითარდებით, თუმცა ამისთვის სჭირდება მცირეოდენი ეს ტრანსფორმაცია, რომელსაც ახლა გავდივართ. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მე გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.